გიორგი მელაძე, ელიას უნივერსიტეტის ლექტორი არის ჩემი სტუმარი. გიორგი, მოგესალმები, დიდი მადლობა ჩართვისათვის. რაც უფრო მეტი დრო გადის აი ამ დღეების განმავლობაში, როდესაც აქციები მწიფდება, როდესაც პრეზიდენტის ასე ვთქვათ შიმშილობის დღეები იმატებს, როდესაც აგერ ელენე ხეშტარია უკვე შიმშილობა დაიწყო და მისთვის შესაძლოა თითოეული დღე ბევრად უფრო საშიში იყოს, ანუ აქ 20-30 დღეზე არ იყოს ლაპარაკი, 2-3 დღეში საკმაოდ გართულდეს ადამიანის მდგომარეობა. აი შე როგორ ფიქრობ საერთო ჯამში, როგორ ვიწროვდება ხო ეს ყულფი? მოდის 6 ნოემბერი და გვაქვს აქეთ კიდევ ქართული ოცნების რიტორიკა. როგორ ფიქრობ, როგორ მიდის ეს ყულფი? მადლობა, მადლობა მოწვევისთვის. მე მგონი რომ ან ჩვენ ვართ რაღაცნაირად რაღაც უკვე სცენარის მონაწილეები ფაქტიურად და ეს სცენარი არ არის მაინდამაინც ძალიან სახარბიელო ამ ქვეყნისთვის. პირველი რომ ცოტა ალბათ მოულოდნელი იყო ხო ეს შიმშილობა ყველასთვის, მოულოდნელი იყო ჩამოსვლა, მოულოდნელი იყო შიმშილობა და მართლა დაბნეულობა რა უნდა მოხდეს, რა უნდა გაკეთდეს, აი უამრავ ადამიანს ველაპარაკები და აი რამდენი ხანი გავიდა, უკვე 30 დღე გავიდა ხო და რაღაცნაირად ძალიან რთულია ვინმე რამე აზრი ჩამოაყალიბოს. მე მგონი მთავარი მიზანი აქ ერთი, რომ რაღაცნაირად ამ შიმშილობამ არ გამოიწვიოს მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის ისეთი გაუარესება, რომ მე ვეღარ შემოტრიალდეს მდგომარეობა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ზოგადად შიმშილობას როგორც მეთოდს არ ვემხრობი, არ მგონია რომ სწორია, იმიტომ რომ რაღაცნაირად ანუ ჯერ ერთი რომ ძალიან ხურ სიტუაციას ქმნის და მოლაპარაკებებს ართულებს და მეორეც ძალიან მნიშვნელოვანი ღირებულებები დგება სასწორზე, ხო, სიცოცხლე დგება სასწორზე და აი დღეს ახლა ამას უყურებთ რა. ახლა ელინეს ნაბიჯმა ეს ყველაფერი კიდე უფრო ალბათ გაართულა ეს სიტუაცია და არ ვიცი, ალბათ ფაქტია, რომ რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი უნდა შეიცვალოს ამ ყველაფერში. თუ ლაპარაკია იმაზე, რომ და მე მგონი რაღაც რეალური შეთავაზებები უკვე მთავრობამ უნდა გააკეთოს რა. იმიტომ რომ მაგრამ როგორი შეიძლება იყოს? შეხედე ვადამდელ არჩევნებზე ახლა რაღაც ეჭობა ამაზე ხელისუფლება წამოვიდეს ლაპარაკია სააკაშვილის გაშვებაზე, რომელზედაც პრეზიდენტმა უკვე ისეთი ფორმულირებული გააკეთა განცხადება, შეიძლება თქვას რომ არ ვაპირებ, მაგრამ არ თქვას არა და არასდროს. და ანუ ერთადერთი რაზეც შეიძლება ვაჭრობაზე წამოვიდეს არის ის, რომ თქვათ საჭიროების შემთხვევაში სამოქალაქო კლინიკაში გადაიყვანოს, მაგრამ ეს იქნება მონაცემი ოპოზიციისთვის ამისთვის, რომ დაიშალოს პროცესი და ასე ვთქვათ წავიდნენ სახლებში პირობითად რომ ვთქვათ. Ну, მე მგონია, რომ ეს პრეზიდენტი ძალიან ბევრს რისკავს. და ზოგადად რაღაცნაირად მე მგონი მან დაკარგა ლეგიტიმაცია როგორც ვინმეს პრეზიდენტმა. თუნდაც აი ამ გამოსვლიდან, დაბიო გამოსვლით, რომელიც მან არაერთხელ ჩაატარა, მაგრამ ეს ბოლო მომენტი მართლა ძალიან დაბიო. თუმცა ეს არის პრეზიდენტის პოზიცია, რომელსაც ერთადერთს აქვს ასეთი დისკრეციული უფლება და პლუს არის ძალიან ბევრი დაზარალებული ჩვენება, მე ერთხელ გავაკეთე ამაზე გადაცემა და მაშინ აღმოჩნდა, რომ რაღაც მომენტში ასე მარტივიც არ არის, იმიტომ რომ არსებობს დაზარალებულები იმ წლებში, რომლებთან მიმართებაშიც ის მუხლები სააკაშვილს აქ მიყენებული, არსებობს სტრასბურგის გადაწყვეტილებებით სახელმწიფოს წინამდებ, რომელსაც სააკაშვილი წარმოადგენდა, ანუ გაშვების ასე ვთქვათ პატიმრობიდან გაშვების და შეწყალების მოტივისთვის საკმაოდ რთული მოცემულობა არის. შეიძლება შეუძლებელია, იმიტომ რომ პრეზიდენტ შეუძლია აი დაგდგეს და თქვას მინდა და ვიწყალებ, მაგრამ მაინც ყოველ შემთხვევაში რთული მოცემულობა. არა, ჩვენი ერთ რამე გვავიწყდება, ერთი რამე გვავიწყდება, რომ სამწუხაროდ მესამე პრეზიდენტი აღარ არის საქართველოს მოქალაქე. აი ეს ძალიან სამწუხარო მომენტია. ასე რომ თუნდაც ის რომ მასთან შეხვედრა გაართულეს, თქვათ იგივე უკრაინდა ჩამოსულ ომბუდსმენს, ესეც ძალიან მდაბიო საქციელია. ანუ სახელმწიფო ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ამ ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესება და სიცოცხლისთვის საფრთხის შექმნა ბოლომდე, ასე თქვათ ჟარგონული სიტყვა, შეიტენოს თვითონ.
ამას ყველაფერს აკეთებს. ანუ ის კონფრონტაციული გახდა გაცილებით უფრო, ესე იგი თვითონ ადამიანი პატიმრობაშია, მაგრამ მასთან რაღაცა ეს ომბუდსმენს შესვლა შეუზღუდეს. ის არ არის ამ ქვეყნის მოქალაქე და თქვათ არც კი ცდილობენ რომ ამ კუთხით მაინც აიყვანონ მოლაპარაკება. ხო, ანუ მე მგონია რომ ეს მთავრობა უკვე მიზან მიმართულად ცდილობს ეს ადამიანი მოკლას და არ ვიცი ეს რამდენად შეიძლება ეს ყველაფერი და რას მიიღებს, აი მოდი ცივი სისხლით ასე თქვათ რამდენადაც შესაძლებელია, იმიტომ რომ საერთო ჯამში ჩვენს თანამამულებს და ჩვენ სახელმწიფოს ელაპარაკი, მაგრამ აი ცივი გონებით რო წადოთ, რას აძლევს ეს დღევანდელ ხელისუფლებას, როდესაც ამ ყველაფერს შეიძლება მოყვეს ძალიან იმპულსური, მე მგონი ერთ ძალიან მე მგონი ერთ ძალიან მარტივ რაღაცას აძლევს. ამ ქვეყანაში უამრავი დანაშაული ჩაიდინეს ამ თავრობის კონკრეტულმა წევრებმა. მათ ეს აძლევთ ისტორიულ მომენტს. ეს ყველაფერი ხალხმა დაივიწყოს და კონცენტრირდეს ახალ ამბავზე. შესაძლოა ახალი არეულობაც აწყობდეთ. შესაძლოა ყველაფრის მიჩვენება. ამასთან ასარი პროცესს, რომელსაც ვერ გათვლი, ანუ ის მდონის არეულობა შეიძლება მოყვეს, იმიტომ რომ ახლა ადამიანის სიცოცხლე ცოტა სხვა თემა არის. რა თქმა უნდა, ვერ გათვლია, მაგრამ მე მგონია, რომ ეს ხალხი მიდის ამ ვაბანკზე. ანუ ჩვენ ერთი რამე უნდა გვესმოდეს, რომ თუ ჩვენ ლაპარაკობთ დღევანდელ მთავრობაზე, ეს ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ეს ხალხი წავიდა მილიარდობით დოლარის სწრაფა და ეს გაფლანგვა მოპარვაზე, ისინი აუცილებლად წავლენ ყველაფერს. ანუ ეს თუ არ გვესმის, რომ ისინი წამსვლელები არიან ყველაფერზე, ნუ მაშინ ძალიან გაგვიჭირდება სწორი ანალიზი. ჩემთვის აი ეს ცინიკური ნაბიჯები იქ ხელის შეშლა იქ ომბუდსმენისთვის, აი აქ დაბიო გამოსვლა. ასე ყველაფერზე გასაგებია, მაგრამ თავის რისკებს, ანუ ქართული ოცნება ბევრ რამეზე მიდის ეს წლებია უკვე სამწუხაროდ იმ მოლოდინებისგან განსხვავებით, მოვიდნენ, მაგრამ სათავისოდ დღემდე სიტუაციას ძირითადად აი ბოლო 2020 წლის არჩევნებამდე სათავისოდ კმნიდნენ სურათებს. აი 2020-ში რაც გინდა ახლა გაყალბების ფაქტორს ემოქმედა ჯამში და ახლანდელ არჩევნებშიც უკვე სათავისოდ ვერ წაიყვანეს ისე სურათი, მაგრამ აქამდე ხომ მიხყავდათ, ანუ ამდენის ბრჭყალებში გონიერება, თუ შეიძლება ამას გონიერ უწოდოთ, ხომ ყოფნიდათ თუ ამისი ხრიკების უნარი, რა ვიცი, რაც გინდა დავარქვათ. არა, არანაირი ხრიკის უნარი სინამდვილეში არ ყოფნიდათ. რა ეტყობა რამეს ხრიკისას? აქ პირდაპირი ერთადერთი მეთოდი, რომლითაც ისინი მუშაობდნენ, ეს იყო რაღაცა მაქსიმალური დონაციები სხვადასხვა სექტორში სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯზე და სრული ამინისტია ყველანაირი თაღლითობისა და დატაცებისთვის. ეს არის ერთადერთი მეთოდი, რომლითაც მუშაობენ. რომელი ეს დიდი დატაცების შემთხვევა გამოიძიეს, ან მითვისების კორუფციისგან გამოიძიეს? არა, არაფრის გამოძებაზე არა ლაპარაკი, ზუსტად იმაზეა, რომ დღემდე ისინი წყლიდან შრალად გამოსვლის უნარს ფლობდნენ ბოლო მომენტამდე. ხო, კი, სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯზე ახლა. ხო, ხო, მაგრამ ანუ ეს ხომ ჯამში ძალაუფლებაზე და რაღაც პოლიტიკურ მიზნებზე ხელისუფლება ორიენტირებული არა, მათი ინტერესები ხო ასე ვქოთ ოლიგარქიული პრინციპისა, აქ მარტო ერთ პირზე არ ლაპარაკობ, კრებით დონეზე ლაპარაკობ, როდესაც ჩვენ გვრჩება მნიშვნელოვანი რაღაცა. ჩვენ გვრჩება ერთი მნიშვნელოვანი მომენტი. ისინი ისტორიული შემოტრიალებისთვის მე დარწმუნებული ვარ, უკვე ემზადებიან. ეს ისტორიული შემოტრიალება იქნება დასავლურ კურსზე უარის თქმა. ამიტომ ეს ყველაფერი რაც ახლა ხდება, ეს არის ისტორიული შემოტრიალებისთვის მომენტი, ხო? თუ აქ მოხდება რაიმე ტიპის არეულობა, ეს დაეხმარებათ მათ, რომ საერთოდ უარი თქვან და ჩაეხსნან დასავლურ ხაზს და თქვან, რომ იცი რა, მორჩა იქ არ გაამართლა, აი ჩვენ აქ არ ვიყავ. ფიქრობ, რომ ქართულებსაც ხელშეფრებს ესეთი გლობალური თემები საერთოდ თუ ფიქრობ, რომ თავიანთი ვაჭრობის ინტერესებისთვის არ არის პრობლემა მაგათთვის ამის გაკეთება, იმიტომ რომ არანაირი არც კულტურული, არც ემოციური, არც ღირებულებითი, არც ფინანსური კავშირი მათ უდიდეს ნაწილს არ აქვს დასავლეთთან და თუ ამბობთ რომ ივანიშვილის ფულია დასავლეთში, ხო, ეგ ფულიც კაი მოსაკითხი არის, ერთი ვისი ფულია და საერთოდ რა არის ამ დასავლეთში რა წილი და რა წილი შეიძლება მოსკოვიდან მოკაჩონ. ასე რომ ეს მე მგონი ეს ყველაფერი ახლა რაღაცა ლოგიკურ ასე ვთქვათ ბურთად იკრება და შეიძლება გახდეს მართლა ამ შემოტრიალების წინაპირობა და ეს ყველაზე საშიში იქნება ამ საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ უდიდესი ნაწილისთვის აი ესეთი თამაში იქნება უბრალოდ რაღაცა
თავსმოხვეული თამაში, რომელზეც ამას ყველაფერს პასუხი გაეცემა, ოღონდ ძალიან ცუდად და ყველას უსაფრთხოების და ყველას სამომავლო. შეფიქრობ, რომ აი ეს დაძაბულობა ახლა რა კიღა ჩვენ თქვით, რომ დროის ლიმიტები ამ წუთში არც ისე დიდია, იმიტომ რომ აქციებია თავის ლოგიკურ დრამატურგიას ითხოვს, აი ექვსი რიცხვი მოდის, მერე ამის გაგრძელების სტრატეგია რაშნაოს მეორე წრეზე ხო არ წავლენ, ანუ რაღაცა უნდა სხვანაირად განვითარდეს, ეს სხვანაირი არ ვიცი რა იქნება. ამავდროულად უკვე შიმშილობს ორი ადამიანი, ელენე ხოშტარია, რომელიც ასე ვთქვათ, შეიძლება მისმა ორგანიზმმა ასე მარტივად ვერ მიიღოს დღეების შიმშილი, და სააკაშვილი, რომელიც საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდია შიმშილობს, და რაც გინდა იქ ასე ვთქვათ პრეპარატების ხარჯზე ორგანიზმი ჯერჯერობით ძლიერდებოდეს, მაინც ლიმიტირებულია დღეებზე ალაპარაკი, სადამდე გაძლევს მდგრად მდგომარეობაში. აი ეს იმიტომ ასე ვთქვათ მაინტერესებს ბოლოს შენი აზრი, რომ აი ეს ყულფი ამ დღეებში სად შეიკრება, აი ეს დრამატურგია უახლო ეს დღეებში განვითარდება და რის სასარგებლოდ? Ну, ай მე როგორც გითხარით, მე მგონია, რომ ეს უკვე ვითარდება. ჩვენ უკვე ვართ ძალიან დიდი ასე რაღაცა პროცესის ნაწილი, მას ვერ გძლებს იმას კი არა, 10 დღე ადამიანი შიმშილობს და 10 დღე რაღაცნაირად თითქოს და არაფერი არ არის, მაგრამ ერთი თვე არის მეტია და ეხლა ეს ყველაფერი ყოველი დღე რაღაცა ემატება და რისკია, ასე რომ ჩვენ უკვე ვართ ამის მონაწილეები და არაფერი კარგი აქედან მართლა აღარ გამოვა, თუ რაღაცა უბედურება მოხდა ამ ყველაფრის შედეგად. რა ასე რომ ძალიან დიდი იმედია, რომ რეალური ნაბიჯები გადაიდგმება აქ უკვე, რეალური ნაბიჯები პირველ რიგში ეხა უკვე მთავრობის მხრიდან. დიდი მადლობა. მე მართლა აი ძალიან ისეთ მხრევარ რომ შიმშილობა შეწყვეტილიყო, ძალიან მომხრევარ იმისა, რომ ამ თვითონ საკაშვილის ხარდაჭერებმა მოუწოდა მას, რომ ეს შიმშილობა შეწყდეს, მაგრამ ის აქცია, რაც მე ხოშტარის ამ სოლიდარობის აქციის მიმართ გამოხატა, აი უკვე ამ ყველაფერს რა ვიცი, თვითონ შეუძლებს მისი მხრი რაიმე მნიშვნელი ნაბიჯის გარეშე შიმშილობა შეწყდეს. გასაგებია. დიდი მადლობა გიორგი მელაძე ილიას უნივერსიტეტის ლექტორი იყო ჩემი სტუმარი, დღევანდელი გადაცემა ამითი დასრულებულია. ჩვენ სამშაბათ შეხვდებით, იმედი მაქვს მშვიდობიანი დღეები იქნება და რაც ქვეყნის საწინააღმდეგო პროცესები არც ერთი მიმართულებით არ განვითარდება, იმიტომ რომ საკმაოდ ფრთხილ მდგომარეობაშია სახელმწიფო ამის პარალელურად პანდემია ისე ძვინვარებს, რომელიც უკვე სამწუხაროდ რაღაც მეორე მესამე ხარისხოვან თემად იქცა და კიდევ ერთხელ თითოეულ თქვენგანს მოგიწოდებთ, რომ თავის გადარჩენის ერთადერთი გზა დღევანდელ დღეს სამის მკურნალობის და პრევენციის არის აცრა და თითოეულ თქვენგანი ეს დაცვის საშუალება არის მხოლოდ აცრა. დიდი მადლობა, დღევანდელი გადაცემა დასრულებულია დროებით.